გათხილება ბრიუსელიდან ევროპარლამენტის ლიბერალ-დემოკრატიულმა გაერთიანებამ საქართველოს შესახებ მორიგი განცხადება გაავრცელა. 2016 წელს დაგეგმილ საპარლამენტო არჩევნებზეა საუბარი. განცხადების ავტორები შეშფოთებულები არიან საქართველოში დემოკრატიის ხარისხით და ხელისუფლებას საპარლამენტო არჩევნებამდე საარჩევნო სისტემის რეფორმირებისკენ მოუწოდებენ. საქართველოს მომავალ წელს მნიშვნელოვანი საპარლამენტო არჩევნები ელის წინ, რომელიც იქნება გადამწყვეტი გამოცდა დემოკრატიის, მედიის თავისუფლების, პლურალიზმისა და კანონის უზენაესობისთვის. შედეგები განსაზღვრავს დარჩება თუ არა საქართველო აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს შორის წამყვან რეფორმატორად. ეს იყო ამონარიდი ოფიციალური განცხადებიდან. უმრავლესობის წევრმა თამარ კორძაიამ შეაფასა ეს განცხადება. ევროპის ლიბერალური გაერთიანება ამახვილებს ყურადღებას საქართველოში მოსალოდნელი არჩევნების მნიშვნელობაზე. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ხელისუფლებას ეს ამან არჩევნების განსაკუთრებული მნიშვნელობა ნამდვილად აქვს გაცნობიერებული. მნიშვნელოვანია, რომ მითითებას აკეთებს საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაზე, რომელმაც იმ სჯელა მაჟორიტარული სისტემის, არსებული სისტემის, ასე ვთქვათ, კონსტიტუციურობაზე და არა თვითონ მაჟორიტარული სისტემის არარსებობა, არსებობის კონსტიტუციურობაზე. საქართველოში მიმდინარე პროცესები არის საერთაშორისო, ასე ვთქვათ, პარტნიორების დაკვირვების საგანი და მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ ჩვენ წარმატებით გავიაროთ, ასე ვთქვათ, ეს ეტაპები.